Romelta mimart amistus vitarca igi ertis amis katsatvis codva isopla chemorto da codvisa zalit sikvili da eset qovelta katsta zeda sikvili moitsia romlita qovelta shescoden da akena gaumdinare am kitqvidan gamomdinare anu erti katsis mier shemovida sikvili da im katsis shescodebit qvelam shemcodet ese ambos pavlemotsikuli da shemdeg es kitqva tu samakhliania gmerti ratom მივიღეთ დაცემული ბუნება. Შეიძლება ვთქვათ, რომ ადამიანთან ერთად ჩვენ ადამიანთან ერთად ჩვენც ვიყავით იმ დროზე და ჩვენს პიროვნულად შევწოდეთ. Თუ დაცემული ბუნება რომ მივიღეთ, შემდეგ შევწოდეთ პიროვნულად. ეს თემა არ არის მარტივი თემა. ეს თემა არის ძალიან რთული თემა. ესე კითხვა ესეთია, რომ რომელთა მიმართ ეპისტოლეაში არის ეს და პავლე მოციქული ამას გვასწავლის და ქრისტიანობა გვასწავლის, რომ ერთი ადამიანის მიერ შემოვიდა სამყაროში ცოდვა და ადამიანში ჩვენ ყველამ შევწოდეთ. ეხლა ჯერ განმარტოთ რასთან გვაქვს საქმე. რატომ არის რომ ერთი ადამიანის ცოდვა იქცა თითოეული ჩვენთაგანის პრობლემად? აი მაგალითად ავიღოთ დიდი ხე, ვაშლის ხე. დიდი ხე. და თქვათ სადღაც კუნძულაში ერთი ლამაზი ვაშლია. ეს ვაშლი არის თუ არა, ეს ვაშლი იმყოფებოდა თუ არა იმ პატარა კურკაში, რომელიც თავიდან მიწას ჩააგდეს? ა? არა. აბა თარიდან ჩამოვარდა? ეს ვაშლი თავისი შინაგანი არსით, თავისი გენეტიკური სტრუქტურით იმყოფებოდა იმ კურკაში. რა თქმა უნდა, ეს საშენ მასალას შემდეგ იღებს მიწიდან, რაშიც ეს ხე ეხმარება, მაგრამ ის არსი, ხო, ის გენეტიკური სტრუქტურა, რითაც ის აშენებულია, ხო, რითაც ის ცოცხალი ბიოლოგიური მასა არის სწორედ იმ კურკაში ნამყოფი. და იმ ვაშლმა, თქვა, ის ვაშლის ხე, რომ 10 წელი იდგეს და ბოლოსაც რო აი მოისხა სადღაც კიდე ის ვაშლის იმ კურკაში ნამყოფია. ყველა ვაშლი ნამყოფია იმ კურკაში. მთელი ეს ხე ნამყოფია იმ კურკაში. გენეტიკურად. ანუ გენეტიკური კოდით, ანუ იმ არსით შეიძლება ასე ითქვას, რომელიც სულ ქმნის და ქმნის ახალ, ესე იგი, ინდივიდუალურ ნაყოფებს, მაგრამ ყველაფერი ეს იმყოფებოდა იმ კურკაში. ამიტომ როგორიც არის ეს კურკა, ესეთი იქნება ვაშლის ეს ნაყოფები. ადამი მსგავსი რაღაცა ადამთან. როგორიც ადამი, როგორც აი ამ შემთხვევაში თესლი, კურკა, ფესვი, აი ესე შეიძლება ვთქვათ, და იქიდან ამოზდილი ეს კაცობრიობის ხე. ამიტომ ადამი ადამში ყველამ შევწოდეთ ეს ნიშნავს არა იმას, რომ ჩვენ პიროვნულად შევწოდეთ, არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ადამში ვიყავით, როცა ადამა შეცოდა. და როცა ადამა შეცოდა, პიროვნულად შეცოდა ადამა, მისი ბუნება დაზიანდა. და აი ამ დაზიანებული ბუნებიდან შვა მერე მან შვილი. გესმით? აი ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ ვართ შვილები, რომლებიც წარმოვიშვით ადამის დაზიანებული ბუნებიდან. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ პიროვნულად ჩვენ უკეთესები ვართ ვიდრე ადამი. გზა ცნუნების, ანუ ღალატისა, ღმერთის ღალატისა, ხო, შიდა ცხოვრების ღალატი გარეგანი ცხოვრების სასარგებლოდ. ეს გზა აღწერილია ბიბლიაში და ეს არის ქრისტიანული სწავლება, რომელიც დაგიდასტურდებათ თითოეულ თქვენთაგანს, თუ თქვენ იცხოვრებთ სწორე სულიერი ცხოვრებით, რომ თითოეული ადამიანი ამ ადამის შეცოდებას, აი ამ გზას გადის, თავის ცხოვრებაში ძალიან ბევრჯერ. ძალიან ბევრი ხდება ჩვენ ცხოვრებაში, რომ ზუსტად იგივენაირად ხდება ჩვენი ცნუნება, ჩვენს მიერ შესტომის დაშვება და ჩვენს მიერ ღმერთის ღალატი. ანუ ეს ისტორია სულ მეორდება თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში. ამიტომ ვერცეთი დაღვინებული ქრისტიანი, რომელსაც აქვს გამოცდილება ცოდვებთან ბრძოლისა, საკუთარი მოღალატეობისა, და ასე შემდეგ, ვერცერთი ქრისტიანი ვერ იტყვის, რომ მეიცი ადამზე უკეთესი ვარ. არა ვარ ადამზე უკეთესი. ვეცადოთ, აბა ვეცადოთ, მაგრამ ძალიან რთული. ამიტომ მართალია პიროვნულად ჩვენ იქ არ ვიყავით,
მაგრამ ბუნებით ვიყავით. მართალია პიროვნულად ჩვენ არ შეგვიცოდავს მაშინ, მაგრამ ცოდავთ ახლა. მაგრამ აი ამას ამ ერთგვარ თითქოს და უსამართლობას თავისი პლუსიც აქვს. რა პლუსი აქვს? ეს პლუსი მდგომარეობს შემდეგში. Რომ რადგან აი მაგალითად ხე დაავადდა. Რაღაც დაავადება გაუჩნდა ხეს და ჭიან ნაყოფებს ისხავს. Ну ჭიან კი არა, ცუდ ნაყოფებს, ну მოკლე დაავადებულია ხე რაღაც. Მე არ დამჭირდება. Რომ თითოეული ვაშლი რო თქვა გაზაფხულზე დავინახე რომ პრობლემაა და რაღაცა უნდა უშველო. Მე არ დამჭირდება ვაცალო ვაშლების ამბოს თითოეული ვაშლი ცალსაკე განკურნო. Ან თითოეული ყვავილი ცალსაკე განკურნო. Ან თითოეული ტოტი, ყლორტი ცალსაკე განკურნო. Წამალს გაუკეთებ ერთიანად და ერთიანად რო გაუკეთებ წამალს, ეს წამალი მთელ ხეს განკურნავს. Ანუ ერთიანად განიკურნო, მერე ყველა ვაშლი განკურნებული იქნება. იმიტომ რომ ეს ერთი მთლიანი ორგანიზმია. გესმით? ხე ერთი მთლიანი ორგანიზმია. მართლაც ადამიანიც ესეა, ხო? რაღაცა ქტკივა და ნემს იკეთებ ერთ ადგილას და ის მერე ყველგან ქშველის, ხო ესეა? მიუხედავად იმისა, რომ თქვა შეიძლება ქტკიოდეს ყური, მაგრამ ნემს სხვაგან გაიკეთებ, მაგრამ ყური მოგირჩება, ხო ხდები? ანუ მე მის თქმა მინდა რომ ერთი მთლიანი ორგანიზმი რომ ხარ, ეს შველის განკურნებას. ქრისტემ სწორედ ესე განკურნა პოტენციაში კაცობრიობა როგორც ორგანიზმი. აიღო ერთი ნაწილი, ეს ნაწილი ამ ნაწილს ერქვა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი მარიამი და თავის ჰიპოსტაში, ანუ თავის პიროვნებაში ღმერთმა მოაქცია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლიდან აღებული კიდე ერთი პატარა ნაწილი. თავის თავში მოაქცია და განკურნა. ჩვენი ნაწილია, ჩვენიდან აღებული და განკურნა. ანუ სასიცოცხლო ენერგია გადასა, განწმინდა, განაღმრთო. და დაუდო ახალ კაცობრიობას სათავე და ამიტომ ქრისტეს ქვია ახალი ადამი. ოღონ ხისგან განსხვავებით ჩვენ ხე ხო არა ვართ სინამდვილეში. იმიტომ რომ ხისგან განსხვავებით თითეული ჩვენთაგანი არის უნიკალური პიროვნება, რომელსაც შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს ამ საერთო კურნებას და შეუძლია დაეთანხმოს. ამით ჩვენი თავისუფლებაა გარანტირებული. ამიტომ ვინც თავისუფალი არჩევანი დაეთანხმება ამ კურნებას, ქრისტე გვაძლევს თავის ბუნებას, ხორცს და სისხლს და იწყება ჩვენი განკურნების პროცესი. მაგრამ ქრისტე რო ჩვენი ბუნების ნაწილი არ ყოფილიყო, თითოეული ჩვენთაგანი რო ცალცალკე ბუნება იყოს, ეს შეუძლებელი გახდებოდა. ანუ ღმერთი მიიღებდა ადამიანურ ბუნებას ვიღაცის, მაგრამ ის ვიღაცა ჩვენგან იქნებოდა აბსოლუტურად შორს და განსხვავებული. ჩვენი კურნება გახდა ადვილი, თუ საერთო ბუნებამ განაპირობა ყველას დაცემა, საერთო ბუნებავე განაპირობებს ყველას განკურნებას. რაც დრო გადის, ჩვენი ქვეყანის მდგომარეობა უფრო და უფრო უარესდება, როგორც სულიერი ასევე მატერიალური კუთხით. რა გვეშველება, მამო? ხედავთ იმეც რამეში. შეიძლება დღევანდელი პრობლემა ახლა პოლიტიკოსობა არ მიყვარს და არ დამაწყებინოთ, არც ეკონომისტი ვარ, არც პოლიტიკოსი, მაგრამ ესე მგონია, მე ხო დილეტანტი მსჯელობს. კაცო, აზერბაიჯანში რომ ინფლაცია დაიწყო, გასაგებია, იმიტომ რომ ნავთობის ფასი დაეცა და ბუნებრივია, რომ აზერბაიჯანის ეკონომიკა მიბმული არის ნავთობზე, ხო ხდები? ნავთობის ფასი დაეცა, აზერბაიჯანის ეკონომიკა განიცდის კრიზისს. ჩვენ ქართული ეკონომიკა არაფერზე არ არის მიბმული და ჩვენ ამ ორთვეში რაც არ გაქვს, რა დაეცემოდა და თუ არ დაეცა, უბრალოდ რაც არ გაქვს, არ დაეცემოდა არაფერი, ანუ ეკონომიკა ისე შიგნით წარმოება და რამ გააფასურა ეს ლარი. ამიტომ ჩვენი პრობლემა აზერბაიჯანულისაგან განსხვავებით არის ვირტუალური. ანუ რეალურად პრობლემა არ არის. პრობლემა არის იქ არის, იმიტომ რომ ნავთობზე ვარ დამოკიდებული და ნავთობი გამიაფეს. გამიაფეს და თუ დღეს ჩავარდი. და რა გას გაიაფებენ? არაფერი არ აქვს. არაფერს არ ვაკეთებთ. ამიტომ უსაქმრო ქვეყანა არ არსებობს. თუ უცებ რა მოხდა ამ ორთვეში, გამოცნაურია ვირტუალური პრობლემა საერთოდ ადგილი. ეხლა ვირტუალური პრობლემა მე მგონი ამას ქია საბჭოურ ტერმინს თუ გამოვიყენებთ დივერსია სახელმწიფოს წინააღმდეგ. მე მახსოვს ძველი ვიღაც დიქტატორები ხრეტდნენ ხოლმე დივერსიის გამო. ეს დივერსიაა ჩვეულებრივი. მე სხვანაირად ვერ აღვიქვა ამას.
Mă mesmis, că inflația în Haiti a luat, da, inflația a luat procese, da, ori sam tveși, profesor, ori sam celica, ci raga ce de gri, ori tveși, ca tu, ori tveși, goni ori tveși, po, uce, ramuh, e zare diversie. Rato mohta, rane, e tu, ar politicosi, ar economisti, ar miarvici. Magram, a cats igive midgoma, a cats igive cristiani vitui. Trebuie ara quaus, trebuie ce nu ar sa putari tauis. Era, era bedoul atârbit să vorbim cu ceilalți. Ce ni brali e asta? E clar, dau la concret tot. Mehla, ce am tăus, este trami suplebas mirce, brat, risi uplebas, rogurț, Adamia Zaramus. Magrab, rogurț, hudeli mirce, s-a putut uplebas. Medalia ga micir de, ba, dava sa helo, sa cartoloși. Hvala ze cargi, țeraliam, țerlebi. Hvala ze cargi, Helovanic, aron, helovne, bisanul, magnele, bimțele, bim, dramaturge, bim, sahiobe, bim, musicose, bim, omgherele, bim, mecniere, bim, cu alese cargi, ai cargi, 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 beuria cargi, magrab, ai cansa cu trebulat cargi. Te echide namu arcio, tot cu ai es, are Adamian, promisat cristianul, ba esmis. Armă, bă, cristiani vinari, că nu acolo n-a găbit, văd ca să vină. Criste, cristianu bă, esmis, imit-o rom. Este tia de meni, lui Hos. Aia am autoritetul, trebuie și tură, inteligenția, tan halhisa tu sa oarelida, autoritetul, tau și dgomare obit. Arian este tia de meni, pentru că madlu bahmers nici ieri ieri văd. Macioris, ertadamias mai intru esmodes, cristianu bă. Izdres cristianobis apologias da izcept. Șeri ba vigat samt cuasro, rasakmia, helovanis, mecnieris, tkuat, vigat dramaturgis, cerelis, musicosis, rasakmia cristianoba. Aia cu bile bihar da gaake, ta ara ce mă gardu. Tu Adamiama, sore dainaha cristianoba. Da tu dainaha ru depicitia, sore sarcov noiobrivi, hedvisa, tavi samșobloși, verdaite da. Da, auzi el a blatit hoda. Era gamaxa da Bob Dylan is magaliti. Bob Dylan e ca americelia da, americelia, ho Bob Dylan. Da, facturat, nu, sopliu mocalachia, inga gebitron, unicaluri, musicosia, da, sau treba e sadamia. Cazma, verdaiti, arts marta mai debile, spot, nu știu, ho deliruarali, mo gexene, tot, ho, Bob Dylan e musicosia. Verdaiti, am cazma. Imis ganz, dar o cristiani, hmertidan, misionerul, da. Da, Cristiano Bascadate. Tu, Bob Dylan, mă vei da, e tia, șef. Da, mi-ar mai bucura, Bob Dylan, mă, Bob Dylan, sorry, Hedua, Xarțul meu, bre. Mă gram, mi-ar mai sconda, isi, ce vei da, e tia. Catolic, e tu, arsul meu. Dar ato, țar moșovit ebraelia, e se, care era un nulop. Mă gram, da, vei da, veruna da, e tia. Da, mi-e să-mi goniarom. Ce-s, inteligenția, da, ima Damiane, romle biți autoritatea Niarian, sa cartoloși. Da, o politică se vrea, politică se vrea. Ma ce nu spun? Anu ar e smit cristianul. Băi, mi-te rog, chidă vime ore, pe care am chidă, șerbam chidho, sau șera, iți nu ba, ma Damiane, se arăvi suiți nu. Ai arce țarvi suiți nu, rabe din Ierba. Arce țarvi suiți nu, bisa nu vis domnezeți. Arăvi. Ert camaxen, ert fiu snobit, ca tarsul e în felul suplebina. Subuki și așa dram cum de et. Ho. E de caim subuki. Ba ima să tare smis, Cristian. Aravi să are smis, Cristian. Droe să mă des, verga cer de bod, adres imitom. Romesari, coala zem tavari problema, adres cel cu anași. Imitorom, ers, romeliț, romelmaț, eri, romeliț, romelmaț, acam de muacția. Da, iți la Cristeti. Eri romelic ciamocalib da Christe stanetat. Eri romelic mamulișule bis 99% țmindanatari șerațhili. Eri romelic ena, cultura, hopa, supratski, cristianulia. Singera, heloneva, coela peri cristianul sultare, gașgantili. Ver, ver amua, i-am tgomarobidan tu, man tavis pesweb scheliar ceacida. Mă, tu cad, mă, ramdenit să-l iau, deliver, da, suama suambop. Da, coltis albatarian, oponente, bida, hereps, laparacos, magram, ce-i rubit, tastul, bida.
Ce jurobit se egi, ce mi se trebuie da stul de basam suharul. Tu s-a bednierul. Asta e ce mi-a zis Kitwa za pasuhesar, ime suheda, ima širom, Cristiano Bagavi got. Da, Handa Hanari Holmeroes, magali autoritatea biro, ragața sitchmian, macioris, urcmun, macioris ariar, urcmun, evident, glesi urubit. Magram, roca isini gamodien, dar ragața sa ambombe, sa jaru. Rogor igznoba, roc, armod genara. Da, acum că cineva s-a mașliani, pigața da soski, asta ulet, că mirisui sa fartum, hudelebi. Ho, da, ai probleme. Și eu îți bei urami argosmis. Și am scargat verhedat. Me, ce-am tuis, e zalian, zalian, zimie, era asta, ce-au ambov, magram, me sem goniaro, tavari problema, ce-i nicuerni saris, eclesieș. Ce-i în rom, ierarhips, sorat guesmodes, cristianoba, ia și să vă mi s-a dus horobdet, tidihania, eclesiis, adamianuri nacelic neboda, ca ce-am sarebuli, ta și să vă mi s-a eri, emitoro ce-i eri, Eclesiis națiile. Vigața mea vici, rog, eu riadam ea, am status garnic, it haus. Nu, era archea și mhopev zgulismo. Rog, am bogui videa, hle, cu isma sau lebeli. Deci am tau zgulismo, pirul elix. Imitorom, tu imei tu isro, am bogui videa, cu isma sau lebeli, nu, mașini imanici israeli, cristiano bada, unda gua sau lusta. Mem gonero ce n-ar vici. Ar vici, te esari ce nu colazăm tauri tragedie. Etmam țignobarma, megobarmam kitha, tu merti samahliani, ratomușos, patara bașobis, avadum opobas, da matkar dat svalebas. Mema am talian hrma kitha, da magam zakorul pasuh. Tawad hmerts kithetes. Ce nircamena? Pira dat ce nircamena, da, mi-a vicirom ravali cristiani nircamena. Arare damu kide buli imaze. Ramdeni usamahlo bahteba, samkaroși da hmerti ras rogorușweps. Adamenilor ibadeba este auzileblat mukudeba. Auzileblat. Ogon adamenis gardatsvalebis drodatsami aravinitsis. Da as arari gamokedebuli arts asakaze, arts iketeze, arts borotebaze, arts jamtelobaze. Araperze gamokedebuli arari. Es aris saidumloeba. Rato daibade am dros. Am tsams aravinitsis, rato gardaitsvale amada am dros aravinitsis. Es aris saidumloeba. Da adamiani ari ra maradioli arseba. Principul imnișnulova, gesmit. Ești arit, aliam zime, tragedie, o saha patara bașumitis. Aliam zime, tragedie. Adamianul. Magram. Maradiul it falsa zrisit. Principul imnișnulova, arabs, vin rodis midis. Arabs am asnișnulova. Gesmit, esia. Nu, esia. Ho, eha, ai adamiani, schratue ari, adamiani muțelși. Ho, schratue. Ik plus minus, tre, ai tut, pangalitate, eha, schratue, saval de buluva, nu, tu, nu, principul și ecuși, șuidit vidan, șuidit vidan, vodi șuidit vidan, șuidit vidan, schratul este dar agas drebia, ho, ai am perios, tu dava națilept, drebat, satebat, tutebat, tamebat, zaliandit, scala smivirept, ho, din mei tu isro, ai zaliandit din mișalobac, scala isro, mei națil și dai bade baba, șui, arender mișalobara. Imastan mimarteba și rom tavaria ro este ibadeba da itzkhebs tskhovreba samsopelshi. Zustat asevia. Ari ragat shkala da romel shkalis romel natsilshi natsilidan gava is maradisobashi mas principol mishloba ara aks. Khol ayam kitkhvas es kitkhva ekutnis upals, upals kitkhet. Chveni rtsmena damokidebuli ara eset temebze, aromet chvens tsotskhal urtiertobaze gmerta. Adam kristiani ari zis visasak tsotskhali urtiertoba gmerta. Visat să aibă gamut de leba. Îmi s-a romerit iar îți sotșchali pironduli. Arseba romelit șena chebia țion zgulze. Dăm tăuda. Es gamut de leba. Ro arsebos. Țion nirtzmena. Dăm o câte bulia sora de urtier toba. Zgmertanda arat cu ateset eset teme. Bizi romelit țion tui săi dumlo ebrivia. Câte bimori. Pasuchi aset teme. Zeb. Xolod gmert saag. Cem da un eburat mi-mac niorom. Ola pers cem tau su abrale. Amit davi gale. Esras nici naus. Etcetera. Arsebobmen ese arsebobs esti mambebi ese 13 ambobmen. Sakutari tavis mabraleblova ari satnoeba. Diakhat sakutari tavsno daabra. Magram, ari magram. Nebismieri satnoeba, ai esati imperativuli, sheileba itkvas imperativuli tezisia. Anu
ეს უნდა ყოლას გონებაში ჩავიბეჭდოთ ყველა. Ნებისმიერი სათნოება. Კიდევ ვიმეორებ, საკუთარი თავის მაბრალებლობა არის სათნოება. Მაგრამ ნებისმიერი სათნოება უგუნურად აღსრულებული ბოროტება, უგუნურად აღსრულებული ბოროტებად გადაიქცე. Ანუ ეს სათნოებაც საკუთარი თავის მაბრალებლობა რასაც ქვია. Თუ მას ადამიანი უგუნურად აღასრულებს, ექცევა ბოროტებად, რომელიც დააკომპლექსებს, დადგუნავს, დააჩაჩანაკებს და წართმევს ყველაზე მთავარს, სიხარულს. Ეხლა კითხვა, როგორ აღვასრულო გონივრულად? Ეს არის კომპლექსი, თლიანი. ქრისტიანული ცხოვრება არ დაიყვანება ამ ერთ სათნოებაზე. Რომ ესე იგი, ანუ არ შეიძლება მთელი ქრისტიანობა დაიყვანო რაზე, იცი რა, აბა ჩემი თავი. ესე ვქენი ჩემ ბრალია. ასე ვქენი ჩემ ბრალია. ისე ჩემ ბრალია, ჩემ ბრალია, ჩემ ბრალია. შობა გაგიჟდა ესე. ქრისტიანობა ხომ ეს არ არის ხალხო, ჩემ ბრალია, ჩემ ბრალია. ქრისტიანობა არის უფალო, შემიწყალე, სადახარ. ქრისტეს ძიებაა ქრისტიანობა. და ეს მთელი კომპლექსია, მთელი სამყაროა. და იმ სამყაროშია ხარვეზი. Da, ce ești micro zoli? Da, e mitoare problema. Că ești mic. E greu, uamra, magalitat, uela peri. De bismir sat noi, ba, amoglige, context de dan, de marto ima za imi șel, gagiș de. Esi. Amitom, când am imiore, proces este problema, ce te ba, midgoma cristiano baș. Ragața harve șeițos. Ai, ți-am mai gândit, mi-ți-am gândit harit. Მაბრალებობა კი არა, პეტრე, პეტრე, იმ კაცს არ ვიცნობო ქრისტეზე თქვა. მაგრამ პეტრესთვის ქრისტიანობა და ქრისტიანული ცხოვრება არ დაიყვანება იმაზე, რომ მან თქვა, მე ამ კაცს არ ვიცნობ. და ის თავს თავისავს აბავის დააბრალებდა. პეტრესთვის ქრისტიანობა სად არის? სადაც ქრისტეა და ქრისტეს ძიებაშია. ქრისტე უფალო, სად ახარს? ხო, დავაშავე, მაინც სად ახარ უფალო, მაინც სად? გესმით? და იუდაში ქრისტეს მოწაფე იყო იუდაც, ხო? იუდაში ქრისტეს მოწაფეობა, ნახე როგორ რეალიზდა? იუდაში ქრისტეს მოწაფეობა რეალიზებული აი ასე. ესე იგი, ეს რა ვქენი? ეს რა ვქენი? ეს რა ვქენი? ეს რა ვქენი? ბჭო, ეს რა ვქენი? ეს რა ვქენი? და მოიკლა თავი. და არა და იუდას მე თქვა, ეს რა ვქენი კი არა, უფალო, როგორ გატკინე, უფალო, სად ახარ? უფალო, მე მაინც შენთან მიდო. Da, ახალ მოიკლავდა თავს და ქრისტე აპატიებდა. აი ამაში ეს. თუ მორწმუნე ადამიანის სულიერი ცხოვრება მარხვაშიც, არა მარხვაშიც ერთნაირი უნდა იყოს. გარდა საჭმისაგან თავშეკავების, რა არსობრივი განსხვავება ამ ორ პერიოდს შორის? რასია საქმე, იცით? არსობრივი განსხვავება არ უნდა იყოს, მაგრამ მარხვა ჩვენ გვავარჯიშებს უფრო ძლიერად გარკვეული მიმართულებით. Am მიმართულებას la bascuia sinanul. Ai magalitat. Kvira dres, kvira dres cirva, da șabatis cirva, are igive, marhuași, rați, tanaceni cirva, de hosori. Are în adamene, vi romle, bit marhuași. Ai ha marhua da aici. Holo șabat kvira stadion cirva, cirva loțos. Robert Cesi, eseti adamiani, ti de marhui sunt cu asveri cirva. Emisatul lui Dimarhui surneleba, dar sunt cva igdzinot. Au să bat un amuaher hota, dar este tot pirul și țelul se dobrius. Imitorom, ai i care accenti rebuli. Pirul și țelul se dobrius, dar are accenti rebuli. I suli, rați un amarhua și idos, suli sinanulis. Da, tkivili tu plis ziebis. Kesmit? Amitom, ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ დიდ მარხვის სული ყველაზე კარგად ჩანს აი ამ სახურებებში, იმ განწყობებში, რომელიც ამ სახურებებშია და აი ეს განწყობა არის ძალიან ტკბილი. ძალიან ტკბილი განწყობა ეს, იმიტომ ეს ძალიან გვეხმარება. ეს არის სხვისი განკეთხულება, იგივე ეფრემ ასურის ლოცვის უფალო და მეუფეო ცხოვრებისა ჩემის, ხო? და იქ რომ და აი განკითხვის გამკითხველობას რო ეთხოვს უფა ადამიანი და მოკლედ აი სინანულის, აი ეს თავარი დრიტა შეიძლება ასე ითქვას სულიერი ცხოვრების. გაშიფრული გამრცობილი შემ და მთელი ეფრემ ასურის ლოცვა არის შემიწყალე, ოღონდ ეს და მრავალ სიტყვაში გამრცობილი. ეს არის. როცა ეს იკარგება, ქრისტიანობა კვდება. და აი ამას გვასწავლის დიდ მარხვა თავისი მსახურებებით.
და საკვებისაგან თავში გაება, ამაში გვეხმარება. ცოტა სისუსტე, ცოტა რაღაც გემოთ მოყარების აღძალვა და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ყველაზე მთავარი და როცა მარხვარჩება ეს დრიტა უნდა შევინარჩუნოთ. და შევინარჩუნოთ განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ჩვენ ერთ-ერთზე ღვთის წინაშე წავდგებით, ასაც სენაკური ლოცვა ქვია, როცა ადამიანი მარტო. იგივე იესოს ლოცვაში. რისგან უნდა იკავებდეს თავს ეკლესიურად ცხოვრები ადამიანი ისეთისგან, ასაც ისედაც უნდა იკავებდეს. Tu ისედაც უნდა იკავებდეს, უნდა იკავებდეს და ნუ რა ვიცი, ალბათ იცი რა, ну, არ ვიცი, რის გამო იკავებდეს. თვითონ, აი, იცი რა, მოდი ესე მე მეტო თქვი, იგძნოს ქრისტიანმა სული აი ამ პირველ შეწირული ლიტურგიისა, იგძნოს ეს სული, სულის კვეთება. იგძნოს და მაშინ იგძნობს, რის გამო შეიკავოს თავი. თუ ეს ზვირფასი გახდა, აი ეს დრიტა რაც გითხარით. მე იმის შენარჩუნებას ეცდება სახშიც. ურთიერთობებშიც. ესმით, სხვათაშორის მე დღეს საუბრობდი ჩვენი მრევლის წევრებთან, რომ საერთოდ პირველ შეწირულის ლიტურგია ტარდება ხოლმე იდეურად, ესეა ეს სახურება, ეს ხო სინამდვილეს წირვა არ არის. აქ უსისხო მსხვერპლი არ შეიწირება. აქ კვირას შეწირული ძღმენით ვეზიარებით. და ეს არის წოხრის ლოცვები. სადაც ვეზიარებით ესე იგი ძღვენს. აი ეს ლიტურგიკული დღესადღე სასწაულო განწყობა არ არის, მაგრამ არის მოლოდინი უფალთან შეხვედრის აზიარებისა, აი ამ სინანულით და აი ამ საკუთარი ცოდვების მონანიები და ასე შემდეგ. და საერთოდ ეს უნდა ტარდებოდეს საღამოს. სამწუხაროდ ჩვენს ტრადიციაში დამკვიდრებულია, რომ დილას ტარდება ეს. ხო და მე ვფიქრობდი დღეს, რომ ქვეცადა მეთქი, რომ ჩვენ ტაძარში საღამოს ჩაგვეტარებინა. მე მინდა ეს გავაკეთო. ნახოთ რა გამომივა, როგორ შევძლებ. საღამოს დავიწყოთ. თუ შევძელით, ერთხელ მოუსინჯა. მე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება. იმიტომ რომ მთელი დღე ელოდები, მთელი დღის განმავლობაში ხარ მოლოდი. თან სამსახურში ვინც არის, ის სამსახურია ხოლმე, შუა კვირაა და ვერ ახერხებენ მოსვლას და შეიძლება საღამოს მოახერხონ ამ დროს ადამიანებმა და ამ ბედნიერებას დაესწრო, რასაც პირველ შეწირულის ლიტურგია ქვია. ხო, აი ეს არის და საქართველო იბერია გაწმინდება, საქართველო ასეთი დაცემული არაზოს ყოფილა. დამაიმედეთ, წმენ არ დამიკარგოთ, რომ იბერია გაწმინდება. მე კითხვამ, არა, მე იცით როგორა ვარ, მე მწამს, იმიტომ რომ საქართველო მიუხედავად ყველა უბედურებისა, რაც ხდება. მიუხედავად იმისა, რომ არ მომწონს ის რაც ხდება ჩვენთან ეკლესიაში. მე გულისხმობ ჩვენს განსწავლულობას და ასე შემდეგ. მე მიუხედავად იმისა არ მომწონს რაც ხდება ჩვენს პოლიტიკაში. ჩვენს ყველა მიმართულებით, განათლებაში და ასე. მიუხედავად ყველაფრისა მე სხვაგან ვერ ვიცხოვრებ. აი მაგალითად მე მქონდა ჩემს ერისკასობაში მქონდა და მღვდლობაში მქონდა ვარიანტები, შესაძლებლობები, რომ სხვაგან მეცხოვრა, როგორც მღვდელს, მაგრამდე როგორც ერისკაც. მიცხოვრია გარკვეული პერიოდი როგორც ერისკაც. მე ვერ როგორც მღვდელსაც მიცხოვრია უცხოეთში გარკვეული პერიოდი. ვერ უძლებ სხვაგან. ხო და მე ვფიქრობ რამ შემაყარა ეს ხალხი გაცონა. ვერ არ შემიძლია. და ამით იმის თქვა მინდა, რომ ჩვენთან არის რაღაც ის, რაც ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არსად არ არის. მე მიყვარს ქართველი ადამიანი, მიყვარს ქართულ ენაზე მეტყველი ადამიანი. მე მიყვარს ქართველი ადამიანის თვალები, მისი ნიჭიერება. Ну, მოკლედ, აი ის თქვა მინდა, რომ იმის თქვა მინდა, რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ის რაღაც უნიკალური, რაც ასე იშვიათია, ჩვენი ერის რაღაც თვისება გონია ესა და. ამიტომ იმედი მაქვს. მაგრამ აქ ჩდება კითხვა, რა არის? რას ნიშნავს ივერიის გაწმინდება? ვის როგორ ესმის? ნუ მაგალითად მე ვერ ხედავ ივერიის გაწმინდებას, აი ესე რომ ვიყოთ რაღაც ასეთი ქვეყანა, სადაც ყველაფერი აი კაი კაკაჭილი გაზონი როა ლამაზი და ყველა ბალახი ერთი ზომის არის. აი მე ამას ვერ
ვერ აღვიქვა საქართველოს ესე. უბრალოდ უცხანასულია რომ ყველაფერი მოწესრიგებული იყოს, მაგრამ მე ამაში ვერ ხედავ გაწყინებას. ჩემთვის ეს არ არის გაწყინება. ჩემთვის არ არის გაწყინება რომ ყველა ერთმანეთს დაყენებული ხიმლით უღიმოდეთ და არა ამით იმის თქვა არ მინდა რომ ის უძდელები რო ვარ და უკულტურები ეს მომწონდეს და მანქანით დადიხარ და ყველა გაგინებს თუ ცოტა შეფერხდი. ამის თქვა არ მინდა ეს კარგია, მაგრამ იმაშიც ვერ ხედავ, გესმით? ანუ რაში რას ნიშნავს ივერის გაწყინება? და არის თუ არა ივერის გაწყინება დამოკიდებული თქვათ ჩვენს ეკონომიურ განვითარებაზე და წარმატებაზე. მე ამას ვერ ვეთანხმები. ეკონომიკაზე შეუძლებელია გაწყინება ეკონომიკაზე იყოს დამოკიდებული. არის თუ არა გაწყინება დამოკიდებული მაინდამაინც ტერიტორიების დაბრუნებაზე. დღეს აქცენტირებულია ხოლმე ტერიტორიების დაბრუნება. რა ტერიტორიების დაბრუნება? ტერიტორიების დაბრუნება. რა თქმა უნდა, ტერიტორია კარგია, რომ შენი ტერიტორია შენ გქონდეს. მაგრამ ტერიტორიის დაბრუნება მე აღვიქვა როგორც ამას შედეგად. ხალხის დაბრუნება. არა მარტო იმის, ვინც ემიგრაციაშია. არამედ თვითონ ქართველი კაცის დაბრუნება ქართულ სულში, ქრისტიანულ სულში. ჩვენ დღეს საქართველოში ვართ, ქართველები, აქ თუნდაც აქ ცხოვრებ. ქართულ სულში ვზივარ? ჰა? აი მაგაშია საქმე, ანუ ქართველი კაცის დაბრუნება თავისი სულიერების წიაღში. პირველი ეს არის. და ქრისტესთან ყოფობა ქართველი კაცის. აი ეს არის გაწყინება. და თუ ეს ხდება, მოხდება დიდი პროცენტით, ეს ხდება გაწყინების დასაწყისი. ოღონდ რა ნაკობს გამოიღებს, მე ეს არ ვიცი მატერიალურად. რა ვიცი, მე ესე ხედავ. ასე რომ იმედი როგორ არ აქვს. მაგრამ აქ უდიდესი როლია ეკლესიის. აი რა ვქნა რა, მე არ მომწონს ის რაც ჩვენთან ხდება. მე ამაში რას გულისხმობ, იცით? იმას კი არა რომ მღვდლები ჯიპებით დადიან. ეს არის ლიბერალური, ფსევდოლიბერალური ფთის თუ რა ვიცი ხალხის რაღაცა ეს აკვიატებული კაცო რა, ჯიპი დადის, არ დადის, რა მნიშვნელობა გეთი დადის, დალოცვილო, ჩახედე ვინ არის და რასაკეთებს. პრობლემა არის სუ სხვა რამეში. ჩვენი ქრისტიან ქრისტესთან დამოკიდებულება, ჩვენი ხედვა როგორ მივახციოთ უფალთან ერთობას, უფალთან მთლიანობას, როგორ ვილოცოთ, როგორ ვიმსახუროთ ის უმაღლესი მსახურება, რასაც მადლიერების მსახურება ქვია. ახლა კვირა დღე იწოდება მართლმადიდებლობის ზეიმად ეს დღე და რა არის მართლმადიდებლობა? რომ დვრიტა ისე მართლმადიდებლობის არის მადლიერებით მსახურება, როცა ადამიანი ისეთი ბედნიერია, რომ არის ღმერთი, რომ ვეღარ იტევს და ამას გამოხატავს წირვისას. წირვა არის ევქარისტიული მსახურება, ვერ იტევს ამ ბედნიერებას. ვერ იტევს და გამოხატავს. ამიტომ წირვა არის ცოცხალი. ცოცხალი. და როცა წირვა მკვდარია. როცა წირვა უღიმღამოა. როცა წირვა ნაჩქარევია. როცა წირვა აბდაუბდაა და აბსურდულია და ბლუყუნია წირვაზე და უგრძალველობაა და თავხედობას და კადნიერებას. მაშინ სადღარი მართლმადიდებლობა? მაშინ სადღარი სიხარული და ბედნიერება იმით, რომ ღმერთი არის? სადღარი? არსადაც არ არის. როგორ წარმოიდგინე? აბა როგორ? ყველაზე მთავარი, სადაც ღმერთს უნდა გზნობდე, მკვდარები მონოტონურად უღიმღამოდ, ნაჩქარებად, მიფუჩეჩებით, აბა ჩქარამოფშეთ გავიქცეთ, აბა იქ შუა ტაძარში საკურთხეველში ტელეფონი, ვა ბიჭო, სიცილი გაღიმება, თამაში. სად არის შენთან ღმერთი? დამანახე. შენ თუ ღმერთის წინაშე დგახარ, დამანახე. მე არ მე ვარ ურწმუნო. შენ ახარ ღვდელი, შემოვედი. გაკვირდები, ახლა გავიგე რომ იმ ღვდლებს ღმერთი სწამთ. იმათ მაიცია რომ ღმერთი არის. მე ვიღაცა მითხრა რომ ყველაზე ძლიერ კავშირს ეს ღვდლები, ეს შავი ხალხი ამყარებენ წირვის დროს. ჯო მე ღმერთი არ ამწამს. მაგრამ გეგება არის. ხო შეიძლება იყოს, ვაიმე. და იყოს და არ მჯეროდეს, კაია, მაგრამ აი თურმე იმ შავ ხალხს აქვს ურთიერთობა ღმერთთან და იცნობენ და მე ისიც გავიგე რომ ურთიერთობა ყველაზე ძლიერია წირვის დროს. ეხლა რა უნდა გავაკეთო მე? მე ვერ ხედავ, მაგრამ ხედავ შენ და მითხოს შენ გაქვს ურთიერთობა მასთან, ვისაც მე ვერ ხედავ. და ურთიერთობა ყველაზე ძლიერი წირვის დროს. არ მოვალ, გარდა გაკვირდები? დაგაკვირდები? და რა დავინახე? ღმერთთან კი არა. პატარა ანგელოსთანაც კი არა გაქვს ურთიერთობა.
იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ხედავ შე ვინმესთან კონდეს იკურთიერთობა. აი და მიერეკებს იტყვებს ლაზღანდა რომ უში უგძალველულად გეხარ, ჩკარაჩკარა ფაციფუთით მოათავე, თაღმერთი სიყვარულის და სიხარულის წყაროაო. რაღაც არ გეტყობა? და გარბი ხარ, რა დავინახო მე იქ? ესე იგი მე მივხვდი შენ არა ხარ, მატყილებ, არაფერი ღმერთი არ არსებობს. და ვერ დამანახე, ვერ ვიგრძენი. ვერ დავინახე რომ შენ ესე იგი გადახვედი იქ ახარ სულ. ოხ, აუქნათ ესე. როდესაც უფალი ჯვარცმის წინ ლოცულობს, უკეთ თუ შესაძლებელ არ თანაწანხადოს სასუმელი ესე ჩემგან, რას ნიშნავს? იმას, რომ ამ შემთხვევაში უფალი ადამიანური ბუნებით იძლია? არა მამი, კი არ იძლია. ადამიანური ბუნება ითხოვდა რა თავისას, არ დაუჯერა ადამიანურ ბუნებას. ანუ ადამიანური ბუნება რომ აქვს მაცხოვარს, ეს ჩანს იმაში, რომ ნება, ადამიანური ნება, როგორია ნება ადამიანური, ამ შემთხვევაში ქრისტესთან, გაურბის ტანჯვას, ბუნებრივი, ხორცის თვისება. საერთოდ ადამიანური ბუნების თვისება ტანჯვას გაექცეს, ეს ვლინდება. და ჩანს, რომ ქრისტეს აქვს, ძეღმერთს აქვს ადამიანური ნება. მაგრამ იგი დაემორჩილა ღვთაებრივ ნებას და ამით მასწავლა, რომ ჩემშიც ადამიანური ნება ყოველთვის უნდა ემორჩილებოდეს ღვთაებრივ ნებას. ესა, როგორ დავეხმაროთ მიცვალებულებს, რამდენად შეეწევა მათ წირვა ლოცვაში მოხსენიება? როგორ არ შეეწევა, იმიტომ რომ კიდე ვიმეორებ, წირვა არის ყველაზე ცოცხალი კავშირი ღმერთთან. და ბუნებრივია, რომ იქ მოხსენება კვეთაში მიცვალებულის არის ძალიან ძლიერი ლოცვის თვალსაზრისით. და რაც შეეხება თვითონ პიროვნულად როგორ დავეხმაროთ მიცვალებულებს, მიცვალებულს დაეხმარები სულიერად. ხო, ფიზიკურად ხო ვერ დაეხმარები? და სულიერად როგორ დაეხმარები ადამიანს? აი ფიზიკურად მაგალითად როცა ავათარი ადამიანს როგორ დაეხმარები? ექიმი თუ ხარ, სამედიცინო ჩარევით დაეხმარები, ხო? თუ ადამიანს ფსიქოლოგიურად უჭირს, როგორ დაეხმარები? დაეხმარები სიტყვით. ფსიქოლოგიურად გაამხნევები. და თუ ადამიანს სულიერად უჭირს, მას უნდა დაეხმარო ლოცვით. აგონ აი ფიზიკური დახმარებისა და ფსიქოლოგიური დახმარებისაგან განსხვავებით, რომელსაც უშუალოდ ადამიანს მიმართავ, ლოცვითი დახმარება შესაძლებელია მაშინ, როცა შენ მიმართავ არა ადამიანს, არამედ ღმერთს, რომელსაც შეუძლია მის სულზე ზემოქმედება. ეს იმას ნიშნავს, რომ შენ თუ გინდა რომ სხვა ადამიანს სულიერად დაეხმარო, ცოცხალს თუ გარდაცვლილს, შენ უნდა ქონდეს ურთიერთობა ღმერთთან. ამიტომ როგორ დავეხმაროთ მიცვალებულებს, პასუხი ესეთია: შენ გქონდეს ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან. მხოლოდ ასე შეძლებ დაეხმარო მიცვალებულებს. ეს მაგალითი მოყვას ხოლმე ხშირად პაისი ათონელი, უკვე წმინდა მამა პაისი ათონელი მის ცხოვრებაში. ასეთი შემთხვევაა, ეს პირველად არ ვახსენებ ამ მაგალითს, ძალიან საინტერესოა, ძალიან ნიშანდობლივია. მე როგორც მღვდელი ვადასტურებ, რომ მამა პაისი ამ შემთხვევაში 100%-იანად სწორი მოიქცა. იმიტომ რომ ეს პრობლემა სერიოზულად არის ხოლმე თვითონ მრევლში ერის ადამიანებში და ეკლესიაში მოსულ ადამიანებში. მივიდა მასთან ადამიანი, რომელიც იწყებს მორჩილებით ცხოვრებას და ალბათ მომავალში მერე ბერი გახდა და ნუ მივიდა მამა პაისისთან და ახლა უნდა რომ მიიღოს პირველი დავალება, დაემორჩილოს ამ მოძღვარს, ამ დიდებულ მოძღვარს და ახლა რაქნას და პირველი დავალება არის ძალიან საინტერესო. რას მისცა მამა პაისმა? შენი ახლობლები ლოცვებში არ მოიხს. აღარი ლოცვებისთვის. და ეს აბსოლუტურად გასაგები გახდა ჩემთვის, გასაგებია, ამიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანები, რომლებიც თქვა ეკლესიასთან ახლოს არიან, ან ახლა იწყებენ ეკლესიურობას, ან კი დაწყებული აქვს, მაგრამ ქრისტიანობა არ ესმით ქრისტიანობა, მათი აქცენტი ლოცვაში კეთდება სხვა ადამიანებს. დედის ლოცვას კითხულობს. ლოცულობ ეუბნები ადამიანს. აი კითხვა. ლოცულობ? კი, დედის ლოცვას კითხულობ. ეს ის რას ნიშნავს? რომ თარგმნო. მისი პასუხია: მე არ ლოცულობ. იმიტომ რომ ლოცვა არის არა დედის ლოცვის კითხვა, არამედ ღმერთთან ურთიერთობა. ის რომ იმ ტექსტს კითხულობს და ღმერთს ეუბნება ჩემი შვილი კარგად მიყოფეო, ეს ლოცვა არა. ეს ლოცვა გადაიქცევა მაშინ, როდესაც ამ ადამიანს აქვს ან უკვე ურთიერთობა ღმერთთან, ან ამ ურთიერთობის გზაზე დგას. იმიტომ რომ თუ ადამიანი ღმერთთან ურთიერთობის გზაზე არ დგას მინიმუმ,
Răgăt texte biscuit cu asta, arăne mișelobară. Da, este problema, tu adamiani, loțulops, ahloble biscuit, tocle biscuit, tu gardațoale bule biscuit, samșobul satuis, răgăt să sacme biscuit, răgăt să probleme biscuit, mosagoare, blatavis, tu schuis, da, șem de. Ești, adamiani, mă unda isavla supaltanul tietu. Drăguț adamiani, zguli, da, merti etvanet, șef de. Mereseti adamiani, zloțul. Zlierie, ყველასთვის და მთელი სამყაროსათვის. Აი ესეთი ადამიანი ამ დროს აცნობიერებს, აი არქიმანდრიტი სოფრობ სახაროვი, ფონის იჩე რაც ხესმინდანა თუ მისი კანონიზაცია მზადდება, ჰიპოსტასურ ლოცვაზე საუბრობს. Ასე ადამიანი რომელიც პიროვნულად ლოცულობს, რა არის ეს? Ეს ამბობს რომ ესე ადამიანი ლოცულობს მთელი სამყაროსათვის და ამ ლოცვის ჰიპოსტასური ლოცვის ყველაზე ან პიროვნულ ლოცვის ყველაზე უმაღლესი გამოვლინება არის წირვა. Იმიტომ რომ დგას ერთი პიროვნება, რომელიც ყველას მთელ სამყაროს ავედრებს ქრისტეს წირვაზე და ნახეთ ერთი პიროვნება, მაგრამ ეს პიროვნება მთელი სამ ადამიანური მთელი ადამიანის, მთელი ყველა ადამიანის დაწყებული ადამიანის დამთავრებული ბოლომდე ის დაიბადება ყველა ამ თლიანობის ნაწილია. Და იმ ნაწილიდან აი ამ თლიანობის ერთი ნაწილი, რომელიც ამ თლიანის ნაწილია ორგანული, ოღონდ პიროვნულად უნიკალური ავედრებს ღმერთს მთელ ამ ნაწილს. წირვის დროს ეს ხდება. ყველასთვის ხდება ლოცვა წირვის დროს. ყველასთვის. ხედავთ? მაგრამ რატომაა ძალა? რატომაა ძალა წირვაზე მოხსენებას? Იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი მცდელობა, შესაძლებლობა ღმერთთან ცოცხალი პიროვნული ურთიერთობისა, მასთან ზიარებისა. Და ამიტომ ამ დროს ყველასთვის ლოცვა არის ძალიან ძლიერი. აი ესა. ხშირად მესმის სიტყვები გადარჩებიან მხოლოდ მართმადებლები. Სხვა რელიგიის ადამიანები ან თუნდაც ათეისტები განწირულები არიან. თუნდაც ათეისტები რას ნიშნავს? თუნდაც ათეისტები. მოგეთქვა თუნდაც კათოლიკები, გასა თუნდაც ათეისტები რას ნიშნავს? ხო. Ეხლა რაც შეეხება კი ამ კითხვა ეს კითხვები ასეთ ტიპის რომელი საათია? Ანუ გაშინიათ ამას გავხსენ პასუხს. Რომელ საათამდე ვართ? 10:00-ზე. 10:00-ზე ვარი? Არა, 10:10 არა. ამათ უნდა მოენატროთ. ჩემი ახმოსლო. ხო, იმედია რომ ხუმრობ, მიხვდებით, ხო? Ესე იგი, ყოველთვის არის ეს კითხვა და ეს კითხვა მდგომარეობს კიდევ ერთხელ მართლმადიდებლობის ვერგაგებაში. ცხონება არის არა დამსახურების და მიხედვით გაშვება. სადღაც კურორტზე ან სანატორიუმში არამედ ცხონება ქრისტიანული გაგებით არის ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა მარადიული. 3-4 ეს არის მეოთხეთ მყოფობა სამებაში. ეს ნიშნავს იმას, რომ პიროვნულად შენ უნდა გავდე ღმერთს, რომ მასთან ურთიერთობა შეძლო. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ქრისტეს არ გავართ, და ამიტომ სხვისი განკითხვის უფლება არ გვაქვს, და მithumetes სიძულვილის და პრათ შერაცხვის. იმიტომ რომ შენი ყველაზე მთავარი პრობლემა არის რომ ქრისტეს არ გავხარ და აი ამ საქმეში შენი ის სხვა ადამიანი კი არ არის მტერი. იმიტომ ვინ გიჩლეს ქრისტეს და ამას მეტად გაწამებს თუნდაც ისე უფრო მეტად და ამას გავსვები ქრისტეს. ის კოპტები თავს რო ჭრიან ის იმათ უნდათ ესე იგი თავიანთი თაყვანის სემის ობიექტი ობიექტს ახსენებდენო ეს მრავალღმერთიანი ადამიანები და იმიტომ მოუჭერით თავი. ანუ ხო ხვდებით რა ზიალაპარაკი? ქრისტეს ახსენებდნენ და ყოვლადწმინდა სამებას და ის მუსულმანები უთვლიდნენ მრავალღმერთიანობათ ამას. გესმით ისინი კვდებოდნენ იმათ რო ეთქვა აბაბაბა მორჩა გამიშვით მე თქვენი ვარ და დამთავრდა მათ აღარავინ აღარ მოკლავდა. გესმით ისინი მოწამეობრივად აღესრულა. Და ამ დროს ის ვინც მას თავს აჭრის ის წერი როგორ არის? სინამდვილეში ის წერი არ არის. ის ეხმარება იმ ადამიანს, რომ უფალთან წავიდეს. ანუ
Rato ar fi teri, am sitcuis cristianul igaga, bitim toro, im jalas arșe udzilie, unda, unda, im toro, istu uarcops cristeski. Magramas unda, ro uarcops, magramis ar uarcops, amito man versezlo, versezlo, am jalatma, rom cristesada, iam, moțami șua ciamgari. O vers, vermi uache, piriki, piriki te mohta. Ei, zeri scăzii cu cazul, răz chorobit chorul dacă vini cizco. Da, uite, extremalul situația și Cristes săhelit mukta. Ți-am urmărit genia. Da, da, e chmara. De clasic istoria și are magali te biro desăt. Jalateps, chelips u cotzridenți în astar, mutameb. Da, cupriane Cartagenelma, în astar. Jalat, jalat cu, vezi cu samsahuri cu sahemtip. Sănăm tău smoc pe tânăr, cupriane Cartagenelma, în astar, puli cadă uchada, ca samujelot. Doșe năha este, sănăm este gist. Ta rogor da sajese agar ma pus cupriane Cartagenel. Tă să pasuri cadă uchada, madliere bici nicișna, ar mă gîdgenia. Amitom, este zâlian nicișnolovania, țintuiz da, este gî, țintuiz materi ararsebob, să gândesc ambob diamazda. Martmadideblova, esaris, ghmertan pironuli, urtiertoba, amit, da, este nișa, pentru că Hristosul a avut de scoanere tarbohteba, da, amitom, doctrinalurat, anu mozgorebitat. Holod martmadideblova, aris mozgoreba, romeli, ai luat, tocat martmadideblova, este teoria, huarsebos, teologia, teoria, catolicism, este teoria. Islamist teoria, budismist teoria, nu ateismist teoria. Ho teorie bine, foarte serios. Ca mi-au tăcut, ară var, ară arț ateisti var, arț budisti var, arț martmai debeli var, arț musulmani var, arț catolici, arț protestanti, arț iogoveli, așa și mai departe. Ară var. Deci la, mă mîn dar om, ca vei să nu am teorie bine, am avut ce erterti. Mă tu, mă copasii bine, dar miuhte bine, rog mertiari. Dar mă tu imasat miuhte bine. Tavari, adamiani sunt, sari ghmertan pironul urtiertoba, mi-am mozgrobebs rom gavetsnobi, avirchev martmaidebobas. Imito rom martmaidebloba ertad-erti mozgroba, romelits aranail barieres arts ar mokhnis chemsa da Khristes shoros, chemsa da ghmert shoros. Da Khristes, anu zeghmertis adamianuri buneba gadebulia khida da me mas veziarebi da me dges vemak mastan urtiertobis sashuale. Ai găsit rasnișna, sunt martmadi de blubari, erta derti, ceșmari, teba, romelisat adamianic, honebiscan mihus. Erta derti. Trocvela sva religia, metnac lebat barier smiknis. Am tot casat pe ieri, oca bambo, tu martmadi de blubari, erta derti. Moțureba, romelisat ceuli adamianic, honeb. Are un casat pe ieri. Esia doctrina lorat, esia sofha de lubriva. Magram, me e spira dat rogorț. Hudels? Mi-ar mazele suplebas, romeli mi-a dat mie, zgana ce nigam băut anul, da, gaușa, ce ceheci. Da, tkvar, mai sa da mie, ce ceheci. Isic, isic, huela. Me sam. Ami suplebas, me, ce-mi dau zu erbiuțe. Da, hirat, mă pucau scolme. Icitat o erbiuțe, pe iulie, ce am suplebas. Me rogor sa suliero, mohuaces. Ცოტათი მაინც უნდა გქონდეს გამოცდილება რა არის ჯოჯოხეთი. Და თუ მე ეს გამოცდილება მაქვს, ვერავის ვერ გავუშვები. Აი მაგალითად მე რაღაცა ტანჯა გამომილია, ვთქვათ ახლა მაგალითად ავიღოთ ცეცხლი. Აი ესეთი კოცონი ართი აქ. Ან მაგალითად ეს არის დუღარე წყალი. 100 გრადუსით. Თანაც შენთებული აქ არცივდება. Და ვიღაცამ დამავლო ხელი. Da, ce am acolo pina? Da, duh, da, ma acolo rebineps, da, armi șeps. Conebas cargo, ma pchizleps. Da, ufheda, urogor, ce mu eps coneba, ce mi horci, culeps. Da, mes ganuica, da, schoreba și mața mes ertel, tu cu ala. Metul normalului, Adam Ianivar, da. Cota, cota, ti, cota, ti, zneobrivi. Rogorul na usuru. Schoa Adam Ianses, tundați în ters. Rogorul na usuru, roez ganica. Cotati mainz tu aks, sasulierom mogoacez, kamoc stileba, emisa turare, jojoheti, veravis usurebs almas. Mitumetes bavšebs. Amitom, tu adamiani ambobs rom, misamarti, jojoheti, jojoheti, jojoheti,
taemxe, tagemxobat, qualafel ton jo me ak Khristes sus ver mxedva. Da Aleksandrieli mezaghe, romelsats romelitats gansavla upalma Antoni Didi. Da tutra ro Aleksandrieli es mezaghe, mezaghe hoci din ara. Sapojnik, настоящий sapojnik. O, mama Sapojniki dres ari, amashi ra ikneboda. Sapojnik, anu adamias ars ganatleba aks, ars gvarishviloba aks. Ara aks, imitoro qualaze martivat shesasrulebeli profesia aks. Mas didi, ui, gamaxseda erteti mgdeli, romelit kargi mgdelia dges, erti periodi sapojnikobda. Da vamkhneobdi, nugeshinia metki is Aleksandrieli egre iqo metki. Kho, anu gesmit veri roqopiliqo filosofosi. Rocopilico vii gat metznieri, tase şemdek schwari. Romesat sa gat intelectualuri cu mama mai intsa. Gara, metzaghia, metzaghia. Anu mas titcor, da, Anton Didma, Anton Didi supal mautra. Aies, şenze Didia, cel cinaş. Anton e chiarovoria. Cazi este că tau şescira. U pasdar gmiria da. Per monaz nu bise tati damar sau da. Zeri sa da mine şi bat solşulit scav da albat. Co Alexandrie schorov da. Im şu agul te da calacşi. Kesmi da, ეს მეუდაბნოე მამაზე დიდია. Რას აკეთებს? დაინტერესდა და რას აკეთებდა, იცით ხო? Იჯდა, კერავდა ფეხსაცმელებს და ყველა გამვლელი, გამოვლელი, შემოვლელი დაინახავდა და გულში ლოცულობდა ეს უფალო, შემიწყა, ყველა ცხონდება. ესეც, ნახე რა კეთილები არიან ეს ხო? შეხედე, ყველა კეთილია, ხო? მე წამწყდები. ძმებოდადებო, ეს არის ცხონების ფორმულა. Ამით ცხონდა ჯვარცმული ავაზატი. Ca ei tu, avaza care s-a tăiat zădul ei cu avaza care i-a codat cu arut zădul ei varuda. Mâna cheta avaza care normal este tăiat, nu mete zădul var. Voi la avaza care argia. Ma chiaris mete zădul este vânt. Mete zădul la ni avaza care bie. Așa că mami aia sări, la pasuhi ce mi-am gătit hozera. Tu gavi gătam celi pasuhi. Tu Petre sucu arda Cristian ato muarco, vai. Rambuhta, bune brivat daet. Mami, rasnișteau, s-a tot șeși, da, da, uarco. Și în zalehșile cea guidenia, se tira vața, cuit copsi se tira me, romelic, mere guinani, armocțo nebia, dar în moment ce nu te-au verga cu control nebia, a da meni, și la ikms, se traimes. Hoda, nu, rauiți, a bragit, a da meni sustia. Uhoarda, ce nu și la sapare la da meni, zgust kent. Salia și la pustă. Raspicop din Indigo Bașebze. Arvici, băi, cite, carmitare buli Bașebze, luarii, zalia. Arvici, mi armina ca să se tibau și spate și oris. E tot dat pe den mogi, m-am tocat și nu. Arvici, armaps. Raspicop din care reincarnația. Reincarnația. Reincarnația aris. Აღმოსავლური მოძღვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ანუ თავიდან დაბადება, რომელიც უცნაური რა არის, იცით, აი მე ხლა ჯერერთი რომ ქრისტიანობას რეინკარნაცია, სადაც ღმერთი არ არის ცოცხალი, იქ რეინკარნაცია საჭიროა. Იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით რომ ახლა მე 94 წლის ვარ და ჯერჯერობით არაფერი არ გამოსულია რა. Ver gava keteras, nu gava keto, Cristianul e tval sazrisi. Vogav tebi, tot am pro beberi, ravi, tu se gava kzele, ki de vera pe sur gava keter, da. Mereu tike, modela ki deschel da vibade, bie, gebo mereu mova herho. Ki de vera gava keter, da, modela ki deschel da vibade, bie, da, ki de etchel, da, ki de etchel. Da, orosani muța pe sa, ki de rea mastele belu, ki de etchel. Sa șemot gomu, ci de bauș, romelic, hogesmite, vers sau lops. Da, tu ești aracaus, tu ești tamhbare, protectorii, romelic, mas, se ege, da, ehmareba. Radgan, tu arari, socialic mertis idia, iseti, rogurc, cristianobași, ragața, induismi, ragața are, ho, ca să gebia, magrama, iseti, voarari, ho, da, adamiani, absolut unicaluri, arseba, coelaprit. Tăcioris, chorțiile bune bine. Mașin, tăuista văt schadia, reincarnația logicuri. Da logicuri răcotchit.
Ara im cutchit roai, echla me, se igi, kide da vibadebi ra kardi. An, argamu mi vida, da amito vibadebi. Anu reincarnația, sud contextii arsebos, reincarnațiis teoria sa dat daibada, da daibada logicurat. Imtor argamu vida, kide, argamu vida, kide. Ai tu gamu vida, ai modi gamu vida, adamias. Cargati tschora, gamu vida, ma garda ibadeva. Ես մի ադամերը զուխարիատ խոմ էր, ակարգյան մեորը թիպատ, արգատ մեորը թիմիտո իբատ է բատա միատաս է տրով, արգամովույի դա, դա մոտիս կոլալ ակ, դա Քրիստիանոբաշի խոմ ես, Եվրոպաշի ձալենց դադեմիտի կոնտեքստիս, Ghmerti, me, matschovneps, ara ce mi-a axlule buli sakme bizgam. Ghmerti, matschovneps, ara ce mi-a aikatso bizgam. Ara med, ce mi-a sore misrape bebi, sa da sore sulieri, head bizgam. Profesor, bogle, ce mi-a arse buli impotenții zgamo, romelis realize babe vermo, anuc mi-a dani vergauhti. Magra, me minda, ghmerto, ce mi-a opun. Ai avazat imagali, avazat chiar e clasicul, ai avazat chiar e copilul cu armă sau lor religia și imas meore crocze gaușe, ce le pasă, te-o liți coreva avazat cu data. Vor să-ți amu i când au la, mergi să mă pati eu tu ragața, da, mi-i zgamu. E greve, e garantere bulat, mi-o atunci e bohor și mosul cu ara, cum te și ragața, am gel și mi-o robe ori adamen da hoț. Magramara, Cristiano Bașie si arare. Martelia is ca să șobi cu meore crocze, mglat. Rogurt schorob, da, magramara. Ufama da inaha iz civil pasirat sa madamian si da chai huta da chem tanik nebi o samutrish. Kesmit Kristianobashi reincarnatsiis motkhovnileba ar arsebobs, ar aris saqiro. Es ari ai rogor aris itsi ai mankana roga kha mekhute borbali ro aks adamians, ras zapaskas ro ezakhion. Kho satadariko da chu mankana iqi da artsi dra ari es. 1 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
წარმოსული, რაღა გინდა შედალოცული. Ან მაგალითად ეზოთერიზმი. ეზოთერიზმი მოძღვრებები, რომელიც საუბრობენ რაღაც დაფარულზე, რომელიც არავინ არ იცის. Холод гандобилема. Ეს ფათაშორის ქრისტიანობა, ქრისტიანობაში არ დაჯგუფებები, ჩვენ საქართველოს რეალობაში არიან დაჯგუფებები, რომლებიც თავიანთავს თვლიან მართლმადიდებლებად. თავიანთ ასახელებენ ვიღაც მოძღვრებს, რომლებიც არიან მათი თითქოს და ხელმძღვანელები და ამბობენ, და შეიძლება ეს მოძღვრები არაფერ შუაში არ არიან, მაგრამ ისინი ასახელებენ და გამდობილობაზე საუბრობენ. დაფარულ მოძღვრებას, სადაც კი წიგში ნახავ, ქართულ სინამდვილეში, დაფარულ მოძღვრებაზე საუბარში არის რაღაც, რომელიც არავინ არ იცის. ძო საქართველოსმა ისოდენ ძველმა. ჩვენ ამდენიმე მეტი არ არის. ეს არის ანტიქრისტიანული მოძღვრება. იმიტომ კიდე ლოგიკა ნახეთ, ღმერთი მოვიდა ადამიანად. ღმერთი მოვიდა ადამიანად. რაც თქვა დაიბეჭდა. თავი სისხლი და ხორცი მოქცა და შეგიერთა. რაღა დაფარული? რაღას ეძებ ადამიანო? რას ეძებ? ან მოდიან ხოლმე ვიღაცები მოდი, მამაო საქართველო და საქართველოსი რაღაც საიდუმლოებრივ რაღაცებს მეუბნებიან, რომ აი ცი ბიბლიაში და ნოეს კიდობანი ის მთარი და ესესა. მეუბნები, ეე, გამოფხიზლდი. რა კიდობანი? რა ღვთისმშობელი შენი დედა ესე მოგეცა. ღვთისმშობელი წილხვედრი ხარ. რა ხასენზე? არა ღვთისმშობელი, არა კიდობანი. რასეძებ შედალოცვილო? რას? გესმით? ნებისმიერი ესეთი გამოხტომები არის ნიშანი, რომ ადამიანს არ ესმის, რომ ღმერთი შენ
თავის ხორცს გაძლევს და მეტი რა გინდა. საქართველო, ღვთისმშობელი, შენი დედა, როგორც იოანეს უთხრა, შენი შვილიაო, შენც ესე გიშვილა ღვთისმშობელმა. Და რა გინდა ამაზე მეც რაღაცეზე? გესმით? Mai როგორ არის ქართულისა, თუ რა შაულის პატრონიო, გარეთ ეძებდაო რასო? Pantas ეძებდა გარეთაო, ხო? Თუ რაღაც ესეთი ხო არის, ხო? Ან ხო, აი ზუსტად ეგ არის. Hai, gesmit, cristianobis ver gageba badebs 1000 mahinjebs da matchoris ayamgvars. Tken tvitron qoveli adamiani unikaluri individia. Ra sitqvit tqupebze, roblebis erdoulat xtebian avat, ganistian ertnaira derdoulat amatoim ra amere. Tqupebi ki ara katso. Teli samqaro, titouli chventagani. Vart erti buneba. Tqupebi ubrot akhlos arian upro ertmanetan. Chven chota shors. Magram ara tu tqopebi chven tserda igiveni vart khalkho. Da bunebriva erti kvartskhujedidan tu rogor khar tu ragatsa eseti erti kvartskhujedidan da erti dedis siakhshi derdrolat naqopebi ro ertmanettan es saerto khondes ra ragasakviria. Ak unikalorobaze ak aris orad bunebit ertobaze. Da amaze es magi tkvi. Rotsa saubrot unikalorobaze saubrot ara bunebit unikalorobaze. Aramet hipostasul, anu pironul unicalurul, da, e schvari, da, pironul, da, buneba, da, uite, ghive, tupebi, pironul, da, absolut, da, gansoebule, biari. Da, e pironul, gansoebule, ba, mat psihosomatur, gansoebule, ba, schiari nișnaus. Psihosomatur, acele, ba, zalem zgausi, cu soria da mie. Zalem zgausi. Pironul, unicalurul, ba, aris, is, pironul, ba, arce tviseba, și este completul, da, rebuli, ar blinde. Chesmi, პიროვნულობა სხვათაშორის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნიშანი პიროვნულობის გამოვლინებისა არის ხელოვნება. Აი მაგალითად, ну ეს ისე მაგალითის სახით, გახსოვთ ნანახი გაქვთ ფილმი ამადეოსი. გახსოვთ პირველი დასაწყისი მიყვარს, გენიალური დასაწყისი აქვს მაგფებს. Მე როგორც კინოხელოვანი არ ვაფასებ, ვამბობ როგორც მე როგორც მომეწონა ჩემთვის. გახსოვთ დერეფაში რომ მორბის ვიღაც ქალთან ერთად. Da, filmul șef șirat din Salieri lui Axel, este mai muni, rogor n-am jom de so. Nu, mai muni era toi, tot rozeti, hasiate visari, da, zeti, țanțarul imane rebi, da, am filmul șef argatari, da, romohtis, mokris, mobzgria leps, ho, gah, sote s-a dat. Tu ara ai nahet, asa ți spisi, da, e se ghi, l-am izgira zed gas, da, bahla mai muni uit mohtis, da, mokris, da, kiskisev, da, harharev, da, nu pata la bavșuia, da, nu didi cu ari, cu asa ghi, bahla gaz da gardaițo. Am două salieri, mi-e pisina și de gaz, da, seriozul Isahit, mi-s tavis sakotar, am două salieri, sve, dacă ți-a hal, șeknil, muzica, compoziția, sukara, asta e scanabul Isahit, etc. Da, mă uit, am două, și mă grial de bas, am două, am fost bolo, nota sa sa aihe, și mă grial de bas, da, nu, da, salieri rogor, da, bogi, aharbaxos, mă didihan, nanahim, da, i care se dialogi, ro, salieri zemodan uxorebs am maimus rogorc titon ambobs da amdos es ragatsas da tulisto es azze arari araferze da ratkonda am shedevze azze arari da es ragatsas etqvis ro da rao shenitsio eso ki rogor saidan e khon morbodio kho mesmodao ta mvedgi ama teli chaksova da dațera da ehla ucraus da ez ro morboda sicil kiskisit rogorc maimuni ro ikseoda amdos turme amar tan moisvina gaige da ragatsa shenishunats mit gaagijda da aberti daajda mutsarpi da ara tu da ucra tavida bolonde ara met chausora es adgilio nakhe nakhe es ekhvar jobiao a o jobiao da gaagija shurita aqs anu ai nakhet individualizmi rogoria mutsarpis nu mai munia, da? Magram nahe pironeba sad gamokrta. Rogor gamokrta pironeba. Rogorc ki dajde da klavishebs kheli shio. Galaktion zalyan bevri memtralet tulit, imtoro daleva uqardats. Da. Da, aba galaktioni rogori. Da? Vaja sheleba vigatsas egona zogi enas utsunebda samtsukharo da itset, kho. Vigatsas glekhi egona, vigatsas mokrive egona tu michkhups nakhao da. Vigatsas aba vaja nahe. Gesmit, Van Gogh-i gizhi, nu, bolos, tsesi eri katsi ra razia, nu, tavi. Aba nakhet Van Gogh-is nakhatebi rogori. Ra suli gadmoiqoreba da khelovneba qvelaze metat avlens adamianis pirovnulobas. Magra ra tkomonda bolomde veravnas. Da qvelaze metat pirovnuloba lindeba
სულიერ ცხოვრებაში. Da, ეს რა თქვით, ეს მაგალითი რა ფსიქოსომატური მსგავსება, ეს არის არაფერი. ეს არ არის პიროვნული. Როგორ ვებრძოლოთ საკუთარ ბუნებას? ქრისტეს სახელით. Იარაღი უფალი ჩვენი იესო ქრისტეა. Თუ ქრისტეს გარეშე მოინდომებ, გარანტირებულად დამარცხდები. Აკავშირებს ფსიქოლოგიას, ფსიქოთერაპიას, ფსიქიატრიას მართლმადიდებლობასთან. Ფსიქოლოგია და ფსიქოთერაპია და ფსიქიატრია, ეს არის სამედიცინო სფეროები, რომელიც ადამიანის სამშვინვლს სწავლობს. Და მართლმადიდებლობა ეს არის ცოცხალ ღმერთთან ცოცხალი კავშირის ურთიერთობის ცდელობა და გზა. Რა კავშირია სტომატოლოგიას მართლმადიდებლობასთან? Tu metrui pro, op, ca și el, ăsta, e și dar e bar, are sore. Psihologii problema rogaps. U, aba, rogorznelia, marți mai două. Că vilok tkiva, rogorznelia, voțua. Asta rog. E sari sa medicină spero, e sari ca și el, rogorar, are imtoro. Marți mai de bloba, mariți honeba, teli adamianis. Horcisat, psihicisat, sulisat. Adamianis, dgomareoba, cartulțilat, ca un nasahtes, ce în sulion, dgomareoba, zis. Atkmam, magram, kidă, kmileskiul, kmilar, momokonia. Kmileskiul, madame, asta e șelba mua kleinus. Asta e o kolaperi mokmetus. Adamianis, romelis depresia, și a rogoruna da ich na stavi depresii, sa gada moi povo sulieris simșvide. Icit, depresia, rogor, psihologuri problema, albat sa medicino čareva sa ciroeps. Magram depresia, როგორც ნაყოფი, არასწორი სულიერი ცხოვრებისა, რა თქმა უნდა, სულიერი პრობლემაა. Და თუ ადამიანი არასწორი სულიერი ცხოვრებით ცხოვრობს, ანუ ქრისტიანულად არ ცხოვრობს, მიუხედავად ამისა, ეს ეკლესიის წევრი არის თუ არ არის. Ადამიანი თუ არ არის ეკლესიის წევრი, რა თქმა უნდა, სულიერად არ ცხოვრობს. Ადამიანი შეიძლება იყოს ეკლესიის წევრი და მაზიარებელიც, მაგრამ მაინც არ ცხოვრობს ეკლესიის სულიერად. Იმიტომ რომ ეკლესიურობა ავტომატურად სულიერ ცხოვრებას არ ნიშნავს. Ხო, მაშინ დეპრესიის მიზეზიც რა არის? როცა ჩვენი ამ ქვეყნიური, უბრალოდ ჩვენი მიზნები და ჩვენი მიზნები აუცილებლად ამ ქვეყნიურია, იმიტომ რომ არ მაქვს სწორე, საერთოდ სულიერ ცხოვრება არ მაქვს. ამიტომ ჩემი მიზნები ამ ქვეყნიური და ყოველთვის ესე ამ ქვეყნიური მიზნები არასოდეს არ შეესაბამებიან იმ რეალობას, რომელშიც ვიმყოფები. Და თუ მე ამას ძალიან კვეთრად განვიცდი და თუ ჩემი ბედნიერებას უკავშირებ ამ ქვეყნიური მიზნების აღსრულებას, მაშინ აუცილებლად ჩავარდები დეპრესიაში. მეთუმეტეს თუ ცოტა ლაბილური ნერვული სისტემა მაქვს, ანუ სუსტი. Რატომ იკითხება დაუჯდომელი მარტო ოთხშაბათს და პარასკევს? Არ ვიცი, რატომ? Არ ვიცი. Facebook-ზე დაიწყო და ვის Facebook-ზე? Არ ვიცი. Მე გეთრა მცხოვრებაში არ გამი, ოთხშაბათს წავიკითხე რა მოხდებოდა. Ara, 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 nu e problema, ara, ia uite, mi-a dat ușdu mele, ara, uite, gândă-ți aici, uite. Ai, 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 regulamentire, ba, da, eseti, ia uite, ia mea, ara, ara, uite. A, ca să gândi, ia, sulițe mi-i disgăboba, tu da, cargă, da, țărăt, humere. Სულიწმინდის გმობა რაში გამოიხატება? სულიწმინდის გმობა გამოიხატება ადამიანის გააზრებულ, გაცნობიერებულ ღვთის უარყოფაში. აი რო იცის, ღმერთია, მაგრამ კატეგორიულად არ იღებს, არა და მიზანმიმართულად ებრძვის ღმერთს. ანუ ფაქტურად დემონური სულიერ მდგომარეობა. აი ეშმაკის მსგავსი სულიერ მდგომარეობა რა? რა არის ეშმაკის? ეშმაკმა იცის რომ არის ღმერთი, იცის რომ აქ ღმერთის ხელია, მაგრამ შეგნებულად ვერ იღებს ვერიტას და არ იღებს. აი ეს არის სულიწმინდის გმობა. ვარ ღვთის მაძიებელი, მაგრამ ზოგჯერ ურწმუნო ფიქრები შემომეპარება. როგორ ვებრძოლო ამას? ურწმუნო ფიქრები არის ნიშანი იმისა, რომ ჯერ ჩვენ ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობა არ გვაქვს ისეთი, როგორიც უნდა იყოს, და მე გეტყვით, რომ ეს ურთიერთობა არის უბრალოდ ეს განვითარება ამ ურთიერთობაში არ დასრულდება, ეს სულ მუდამ უნდა განვითარდეს, და ესეთი ეჭვები არის ღვთის დაშვებით ჩვენზე, იმიტომ რომ ჩვენ ვაჯობებთ რა ეჭვებს, კიდევ ერთი საფეხურით წავიწიოთ ღვთისკენ.
ყოველთვის ვანცხოვებ კარგს და ცუდს, მაგრამ საქციელით ყოველთვის ცუდად ვიქცევი. კარგო, თემასთან მიმართებით. როგორ მოიქცე, რომ ეს შეცდომა გამოვასწორო? იცით რა, კარგი და ცუდ შორის განსხვავება, თქვა, გავიგე კარგი და ცუდ შორის განსხვავება. მაგრამ ვირჩევ ცუდს. ეს ნიშნავს, რომ ეს ცუდი მე მიყვარს. ხო სწორია? ნაბარატო, ეხლა სულელი ხო არა ვარ, ვიცი რომ ცუდია და მაინც ვირჩევ. მიყვარს ეს ცუდი. მიყვარს. რა უნდა გავაკეთო? უნდა არსებობდეს რაღაც, რომელსაც ამაზე მეტად შევიყვარებ. და მაშინ ამ ცუდს აღარ გავაკეთებ. როცა ნებისყოფა არ ყოფნის, ნებისყოფშიდობი. ამიტომ ყველა ესეთი პრობლემა გადაიჭრება ერთი უნივერსალური წამლით. შევიყვაროთ უფალი ჩვენი იესო ქრისტე, მთელი ჩვენი არსებით, გონებით, სულით, მთელი ჩვენი ძალისხმევით და როცა ყველაზე მეტად გვეყვარება უფალი, მაშინ სხვა რაღაცა ცუდი აღარ შეგვიყვარდება. ანუ ქრისტესაკენ სწრაფო არის წამალი ყველაფერ ამის. ადამიანი ჯერ მორწმუნეა თუ ჯერ ეკლესიური? იცით რა არის? როცა ჩვენ ვსაუბრობთ ეკლესიურობაზე, პრობლემა იცით რატოა აქ? პრობლემა იმიტოა, რომ ეკლესიურობა არასწორად არის გაგებული. ადამიანი, რომელიც ნომინალურად ეკლესიის წევრია, ანუ აღსარებელია, მაზიარებელია და მონათრულია თავისთავად, ხო? ითვლება ეკლესიურად. მაგრამ სინამდვილეში, ის შეიძლება ეკლესიური ამ სიტყვის დიდი გაგებით არ იყოს, იმიტომ რომ ეკლესიური ვინ არის? დიდი გაგებით. ეკლესიის არსი და გამომდინარე. ძეღმერთი, ანუ ღმერთი სამყაროს შემოქმედი, ხო? მიიღო რა ადამიანური ბუნება, ეს ნიშნავს, რომ ძეღმერთის ჰიპოსტასმა პიროვნება შეითავსა ადამიანური ბუნება თავის თავში. და ქრისტე გაძლევსა თავის ხორციელ ბუნებას შენ. და ნათლობის სახით, ნათლობის ძალით შენ სულში შემოდის. ის გაძლევს საშუალებას, რომ შენ მისი ხორცის გაგრძელება გახდე. ანუ შენ შეგითავსოს ძეღმერთის პიროვნება. აი, როცა შენ და ეს ვერ მოხდება, თუ შენ მის ნებას არ დაექვემდებარებ. მარტო მექანიკური ზიარებით ეს არ მოხდება, ეგრე მექანიკურად იუდაცე ზიარ. მექანიკურად რო ეზიარები და ნებელობით არ ეთანხმები, ეს მოდი ამას მოაწევს განსაცდას, ფსიქიურ აშლილობას, ღმერთისაგან განშორებულობას, ფიზიკურ დაავადებებს. რაც ძალიან ხშირად ამ პავლე მოციქულის გვაფრთხილებს, იმიტომ რომ ცეცხლთან თამაში. და ან გულგრილობა სარწმუნოებაში, როცა ეს სტაგნაციაში ხარ, არ ვითარ, არც იქით ხარ, არც აქეთ ხარ და თვითკმაყოფილი ხარ, რომ ქრისტიანი ხარ. თვითკმაყოფილება უკვე საშინელებაა. მაგრამ როცა ადამიანი ცდილობს, რომ ქრისტეს დაემსგავსოს და შვიდვარ და დაბალი გულითა უფალი ამოს, ანუ სიმშვიდე და სიმდაბლე მოიპოვოს, ეს ვლინდება ძალიან კარგად ადამიანს, სახეზეც ეტყობა და ჰაბიტუსეც, ხო? მაშინ უკვე, ხო, ადამიანი ხდება მართლაც ეკლესიის ნაწილი. ანუ ღმერთი ძალით არ შეგიერთებს. შენ შეიძლება გადასანსლო ბოდიში ამ სიტყვაზე, ქრისტეს ხორცი და სისხლი და ქრისტეს სისხლის მწოველად იქცე. მაგრამ მექანიკური პროცესით შენ ქრისტეს ნაწილი ვერ გახდები. ამიტომ შენ შეიძლება ნომინალურად იყო ეკლესიის წევრი, მაგრამ არსობრივად ეკლესიის წევრი არ იყო. არსობრივად ეკლესიის წევრი გახდები მაშინ, როდესაც შენ ხედავ საკუთარ უღირსობას და მხოლოდ სინანულითა და სიმდაბლით ხარ ქრისტესთან. არის ხომ ესეთი ადამიანებში ძალიან მრევლში იგრძნობა, როგორ ითხოვენ ადამიანები, ავალდებულებენ ადამიანები მღვდელს, რომ მან აზიაროს და ითხოვენ. საკმარისია ვგრძნობ ხოლმე, რომ ადამიანს უთხრა, რომ თავი შეიკავე, ადამიანი შინაგანად უკვე ღიზიანდება. ეს ნიშნავს, რომ ეს სისხლის მწოველია. იმიტომ რომ შეუძლებელია ადამიანს უთხრა, რომ თავი შეიკავე ზიარებისაგან და მან ეს არ მიიღოს. იმიტომ რომ ადამიანს ყველას უნდა ქონდეს ეს განწყობა, რომ მე ამის ღირსი არ ვარ უფრო. და თუ მოძღვარმა უთხრა, რომ ცოტა თავი შეიკავე, ამას იღებს უდრტვინველად, იმიტომ რომ ის ხვდება, რომ ეს ლოგიკურია, არ უნდა ეზიაროს. და თუ იღებს, რომ თუ ეტყვის, რომ ეზიარე, მას სიხარული უნდა მიიღოს. და თავისთავად არ უნდა მისცეს კონტროლის უფლება. ბოლომდე, ნაწილობრივ კი რაღაცა, მაგრამ უნდა გადააბაროს სხვას, იმიტომ რომ ჩვენ საკუთარი თავის მიმართ ყოველთვის ლოიალურები ვართ. ჯობია სხვამ დაგვიდასტუროს. ვისაც ვენდობი, თუ არენდობი მღვდელს, მაშინ სხვა განაცხადი. მოგესმა? და ადამიანი, რომელიც ასე სიმდაბლით მიდის და ემორჩილება, ცდილობს ღვთისნებას და ემორჩილოს, მაშინ ღმერთი არ ძალადობს, მაგრამ უკვე შენ შენი ნებით და გიერთებს თავის ჰიპოსტაში
Christes scheulis mier, da mașin ștebe eclesia. Eclesiuri, namdvili. Amtom eseti adamiani diahats ari morțmuni. Holo tu adamiani mecanicurat ari eclesiaș, eseti adamiani morțmuni ara. Tumca, mas chiar ar ochmerti ari, is maziarebelia, mașele baptismotcole mas kargat itsodes, teoriași gansaululi iqos, baptismotcole bis profesoriți iqos, magram is Christ morțmuni ara. Am avut un șobile de arzuna, am șulis sulier axdaze, am dat didia matidana șauli. Șulis, e un acropiri ambops. Tu șobile, șulis sulier axdaze arzuna, este tim șobelic, artgebahtistina și rogos, șulis mkoleli. Anu rogos mkoleli. Pira unebi ce am ocalibe bași, care musați homac, nici nu logo. Și la tom care mu api colips, adamens, gansa cu trebuit kibab șobași. Am perioadă ce mire bulit, kivili, cu arasoges neldeva. Ki magram, kide vimeoreb, pirovneba, shieleba storet, bavshobashi danalek, tkivilebtan, midrekilebtan, da mavnechoebtan, da nervozul mdgomareobebtan, da kompleksebtan bdzolashi chamoqalibdes. Pirovneba, shieleba chamoqalibdes, aiam dazian, adamians arastori aghzda azianebs. Magram mere pirovneba phizldeba ra. Utrebi șulevi da, da ina habsra, sorgzas, da itchebsra, tavis tautam zolas, es moutvinie rebeli, capirut huebuli, da xirat kademone buli, buneba, masacina angdegeba, magram, aim zlircina angdegeba, cidil șerba pironeba, prodit gmirigahtes, kesmit, aes, amitom, ese martiva, arhteba, adamianis damarcheba, adamianul buneba ikos, ki. Magram adamiani ai buneba khortsisake mankhanashi gaatare rogorc tavshi githart mara pironeba ver moixeltep is khortsisake mankhanashi ar moqveba amashi asak amiton printsipshi adamiani tu sabolo jamshi aerchevs ro khmerto shen ar mindixar ver itqvis ro itsi mshoblema ese damzardes ver gaimartleps tavs imito ro martali ese gagzardes magam shen berujel khonda shesazleboba sore dagenakha da shen uaritk es ar Am tăuit gamatlebi să șoleba adamias araps. Tumca. Ghmerti cola pe situalist cineps. Acum s-a urmărit imaza ce era una gawa ketot. Magram. Ghmerti rogor șeguit scaleps. Ez ghmert smimando. Tot ce nisak mi arare. Ce era una gawa ketot. Da. Ce era pasul izgem lobis imaza od gebit. Am șut hoș ce namaze psa. Ce beț martala ce în cunit tu upalma tavi supali arcevanis upleba mokca. Magram. Uplis cinasta upalma cinasta. Iți ești rogor, ari marteba, ce nici horeba da. Romel situația și rogor movic să vii. Adamianis, pirovnuli, arcevanis, absolutul tavi supleba, da, hmertis, drois mihmieri arseboba, cunis antinomiurt schwils, anu ertmaneta, logicura ce utau sebeli. Ca să gebatam, tu cui? Hmerti aris, drois mihmieri arseba, imi doro, dro, aris, isetive cunileba, როგორც masa da sirce. Anu, როცა ღმერთმა შექმნა materia, materia nișnaus. Rom, materia arsebobs, sami ძირითადი შემადგენლობით. Masa, sirce, da dro. Anu, როგორც masa, anu nivtiereba, kmnileba. Aseve sircea kmnileba, da aseve droa kmnileba. Art sirce arsebobda, art dro, da art masa. Хмерт мае самиве шекмна ердроула. Ту профессорат эс сами არის შეიძლება ითქვას сами გამოვლინება материის. Амитом дро არის ჩვენი материалურ სამყაროში ყოფი არსებების ну арсе форма, эсе არსებობს სივრცი дроი და материით არსებობს სამყარო და ჩვენ სამის ნაწილი ვარ. Амитом хмерта бунебриви арц маса ан варц ნიფთიერება, арц სივრცია. Am tot ghmerti cholgam copii nișnaus, ras nișnaus. Imitorom is sivcis gareșia. Helsuer mokidep, imitorom nivtierebis gareșia. Da. Cholapericis, nișnaus to is drois gareșia. Magram am dros adamiani, pirovnulat, absoluturat tavis upalia, tavis zneobriv arcevanși. Magram es pirovnuli arcevani realizdeba, ik sadat schorobs, da, ak sadat schorob, tari dro, ob drois gareș horarse. Magram kidev imeoreb. Pirovnuli absoluturi unikaluri tavisup ro rasichavs tavisupali adamiani pirovnulat. Ro mas mis archevanshi aravin arghebulobs monatsileobas. Aravin arereba. Aravin
მეცაც გეტყვით, ვერავინ, ვერავინ ვერ ერე. მის პიროვნულ გადაწყვეტილებაში. ვერავინ. შეცდება, მისი ბრალია, სწორედ გადაწყვეტილება სწორს მიიღებს, მისი დამსახურება. ვერავინ ვერ ერე. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად თავისუფალი. არანაირი წინასწარ განზრახულობა არ არსებობს. ის რაც ხვალე მოხდება, ის მოხდება ხვალე. დღეს ის არ არსებობს. ხვალინდელი მომხდარი, რაც ხვალე იქნება, დღეს არ არსებობს. არავინ არ იცის, არაფერი არ იცის, გამორიცხულია. არ არსებობს რეალობაში, ის რაც ხვალე უნდა მოხდეს. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ღმერთისათვის ხვალე არ არსებობს. გესმით? ღმერთისათვის ხვალე დროა. დროითი კატეგორია და ღმერთთან დრო არ არსებობს. ამიტომ ღმერთი როგორც ზედროული არსება და ადამიანი როგორც პიროვნულად თავისუფალი არსება, რომლის არჩევანი და რეალიზდეს დროში, ქმნიან ავტონომიურ წყვილს, ანუ შეუთავსებელია ლოგიკურად. ეს კითხვები ჩდება აქედან. თუ მე რა ღმერთმა თუ იცის, მე შორიშორსმა დავაყენოთ ეს ერთმანეთისაგან. ეს შეუთავსებელია ლოგიკურად. ეს ანტინომიური წყვილია. ეს ერთად ვერ ითანამშრომლებს. აბა რა ვქნა და არაფერი, იცხოვრე თავისუფალ როგორც თავისუფალმა არსება. ადამიანმა კეთილი სურვილი როგორ უნდა აისრულოს უფლის გზაზე იაროს. მაგრამ როგორ? როგორ? ქრისტე ამბობს, მე ვარ გზა. გზა ცოცხალია, ის ქრისტეა. დაინახე, მიბაძე და მიემსგავსე. ქრისტიანული ცხოვრება არის ეს. მაგრამ ამისათვის საჭიროა სწორი სარწმუნოებრივი ხედვა, ღრმა ეკლესიურობა, ნდობა. უბრალოდ წმენა ეკლესიისა, იმიტომ რომ ღმერთის წამდეს და ეკლესიის არ წამდეს, ეს არ არის ქრისტიანობა. რატო? იმიტომ რომ ეკლესია ქრისტეს სხეულია, გაგრძელება არის, ხო თქვი? როგორ შეიძლება ეკლესიის არ წამს ქრისტესი, მაგას ნიშნავს. გესმით? ღვთის არ წამს სული წმინდას. გესმით? არ წამს მამა ღმერთის, არ წამს სამების თუ ეკლესიის არ წამს. მაგრამ ეკლესიის სიტყვა არ არის მამა თეოდორეს სიტყვა. არ არის ეპისკოპოსის სიტყვა. ეკლესიის სიტყვა არის კრეფსისთან ის მოძღვრება, რომელსაც 2000 წელია თავაზობს წმინდა ეკლესია. და ეს წმენა გააცოცხლეს შენს პირად ცხოვრებაში. ისწავლე გონიერი ლოცვა, რომლის გასაღები იესოს ლოცვა. მოძღვრად გაიხადე იესო ქრისტე, ამიტომ ყოველდღე უსმინე მას წმინდა წერილს. არ იყოს მეორე ხარისხოვანი შენთვის ეს საქმე. არც პირველ ხარისხოვანი. აბა რა იყოს, კარტო, არც პირველ ხარისხოვანი, არც მეორე ხარა იყოს. ერთადერთი საქმე იყოს შენ ცხოვრებაში. ყველაფერი დანარჩენი იყოს არა საქმეები, არამედ საქმუკები. პატა-პატა. საქმუკი. საქმე ერთი მაქვს. დანარჩენი ყველაფერი საქმუკაა. მიზანი ერთი მაქვს. დანარჩენი ყველაფერი მიზნუკებია. გესმით? ღირსება ერთია ქრისტიანული. დანარჩენი ყველა ღირსებუნებია, რა რაღაც ეს. და თუ ეს არის მაშინ ადამიანი ხდება ძალიან ძვირფასი. იმიტომ რომ მე ქრისტიანობა, ქრისტე არის ყველაზე კი არა, ქრისტიანობა, ქრისტე არის ერთადერთი. რადგან ერთადერთია, მაგრამ მე მას ჩემი ფიზიკური თვალით ვერ ხედავ და გულით ხედავ, ამიტომ დავინახე ადამიანი, ნებისმიერ თქვენთაგან ლამაზის და ნაკლებად ლამაზის. ეს უფრო სწორია. და აღმოაჩინე რომ უი, გავხარ. შენს გავხარ. შენს კი გავხარ. მე სავგავარ, წარმოგიდგენია. ზეგნო გიყვარდეს ერთმანეთს. ხედავთ, აი როგორ ბადებს ის თავარი, როცა თავარია, როგორ ბადებს ადამიანისადმი სიყვარულს. უცებ გავიდა და იმან გამარტყა. აჰა. რატო? იმიტომ იმას გავხარ. თუ როგორ არ გაგარტყმეინებ? გაგარტყმეინებ, აბა რას ვიხო, ხო იმას გავხარ. მესმის ეს იდეალია, ძმებოდადებო, მესმისო ჩვენ ამისგან შორს ვართ, მაგრამ ძალიან დიდი უბედურება, რომელიც ადამიანის შინაგანაც ეწინააღმდეგება ამ იდეალს. იპოვეთ თქვენ თავში ეს მტერი. ეს მრავა, აი მაგალითად მე ხარ თქვენ არ გისწრებთ ჩემი ეკლესიის წევრებს, ჩვენ მრევლის წევრებს, რომ ჩვენ სამრევლოში ძალიან ბევრს აქვს ეს შინაგანი წინააღმდეგობა ამ იდეალს. არც ერთი არ გავართ ამ იდეალს. არც ერთი არ ვართ მეორე ლოყის მიმშვერნი სამწუხარო, მაგრამ იდეალს ნუ ვეწინააღმდეგებით მაინც. და როცა მე ხედავ თქვენში ამ წინააღმდეგობას გული მისკდება და მიფიქრია, ჰე, ქრისტავზე სახარებას კითხულობდნოა. რატო ვწვალობ, როცა ადამიანები მაინც ვერ იგებენ ამას. რომ იდეალს არ უნდა ვეწინააღმდეგო ჩვენს, ჩვენ უნდა გვინდოდეს, რომ აი ეს შევძლო. იმ რატომ? იმიტომ კი არა, რომ იმიტომ რომ გავს.
გავს. წარმოგიდგენთ, აი ადამიანს რო პატივს ცე, წარმოგიდგენთ შენი მეგობარი თქვა, მეგობარი შენი. უფროსი მეგობარი შეიძლება, რომელმაც ნუ რომელსაც რა დიდი ცხოვრება გაიარე. ო, შენი თქვა, შენ სამხედრო ხარ, მეომარი ხარ და ერთად გიომიათ წლები. გიომია და ფაქტობრივად შენ რო ცოცხალი ხარ, იმის დამსახურებაა, იმიტომ რომ სულ ისე ცდილობდა რომ სამხედრო ოპერაციებზე შენ გვერდზე გადაეყენებინა, შენ აკფარებოდა, შენ გიფრთხილდებოდა და ნუ ის გარდაიცვალა, შენ ცოცხალი ხარ. წარმოიდგინე. და ჩამოხედი ახლა და იცი რომ მას შვილი ყავდა და არიცნობდი რაღაც, უცებ აღმოაჩინე რომ ის ნუ ვერ ნახე და უცებ აღმოაჩინე რომ გაიზარდა და იმის შვილია. იმის რომელიც აესე გიფრთხილდებოდა მთელი ომის განმავლობაში და ფაქტობრივად იმის გადარჩენილი ხარ და აი ეს იმის შვილია. იმისგან ვერ მიიღე სიყვარული. ვერ მიიღე პატივისცემა. რაღაც საქმეში ჩართე, იმიტომ რომ შენ გინდა გიღალატა საქმეში. შენზე ცუდი თქვა. მე 100%-იანი დარწმუნებული ვარ, არასოდეს იმას სამაგეროს შენ არ გადაუხდი. გამორიცხული. და მართლა მეორე ლოყას მიუშვი. რატო? იმიტომ რომ იმის შვილია. ეს არის არგუმენტი, შენ სხვა არგუმენტი არ გჭირდება. არასოდეს შეიძლება დუელში გამოგიწვიოს და პირველი სროლა შენ შეგხვდეს და ჰაერში გაისვრი. რატო? იმიტომ იმის შვილია. ეს არის ღირსება, არ არის ეგ? თუ მეშლება, ჰა? და თუ ეს გასაგებია, რატო არ არის ღმერთთან გასაგები ეს? რატო უყურებთ ადამიანებს ყოველას? ო, ესე, რატო? რატო? იმიტომ რომ ჩვენ ის ანუ იესო ქრისტე არ გვყვარს. ვერ ხვდებით რას გვაძლევს, რას გვანიჭებს და რა ღირსება მოგცა. რატო ვარ ცოცხალნი? ვერ ხვდებით ამას. ქრისტიანები არა ვარ და იმიტომ. ამიტომ როცა შენ დაინახავ შენ თავში რომ ეწინააღმდეგებ იმ იდეალს რასაც ქრისტიანობა ქვია, იცოდე რომ შენ ქრისტიანი ჯერ არ ხარ. და თუ აღარ ეწინააღმდეგები, მაგრამ არ ხარ ესეთი, მაგრამ არ ეწინააღმდეგები, უკვე დაიწყე გზაზე დგომა. ოღონდ ამას შენს გარდა ვერავინ მიხვდება. შეიძლება ვერც შენი მოძღვარი ვერ მიხვდეს. ამას მხოლოდ შენ მიხვდები. და კაია თუ მიხვდები, თუ რამე პრობლემა გაქვს, იმიტომ რომ ღვთისწინაშე რო წავდგებით, ჩვენი ერთადერთი ხსნა იცით რაშია? არა იმაში რომ შენ წმინდანი ხარ, რასაცაც სიმბოლო ვინ არის წმინდანი. არამედ იმაშია შენ ერთადერთი ხსნა რომ გინდოდა რომ შენ ქრისტეს ერთგული ყოფილიყავი და მისი მსგავსი. არ გამოგდიოდა და ამიტომ ნანობდი. მაგრამ გინდოდა რომ მსგავსი ყოფილიყავი. არ გამოდიოდა, ნანობდი, მაგრამ მაინც გინდოდა. და იყავი ჯვარცმული ავაზაკები. ერთადერთი სათხოვარი ქუფალო მომიხსენე. აი ეს არის. აი ეს